მესამე დღეულობით ის ხეობაში მიმდინარე სპეცოპერაციიდან რამდენიმე წუთის წინ ხეობა სამხედროების ნაწილმა მაღალი გამავლობის ორი ავტომანქანით დატოვა. Არის ინფორმაციაც, რომ როტაცია ლაფანყურში აღარ იგეგმება. სოფელში ყოფილი მძევლების სტატუსი დაბრუნდა ხუთივე ახალგაზრდა, რომელიც ჯერ მთებში მყოფში არაღებულ პირებთან იყო, შემდეგ პოლიციაში. ისინი კამერებთან მხოლოდ იმას ამბობენ, რომ თავს კარგად გრძნობენ. სხვა დეტალებზე არც ახალგაზრდები, არც მათი ოჯახის წევრები ვიდეოკამერებთან არ საუბრობენ. Levan Garashvili ორდღიანი გაუჩინარების შემდეგ ლაფანყურში ყოფილი მძევლის სტატუსი დაბრუნდა. Დღეს ჟურნალისტებთან არსაუბრობს სად და რა ვითარებაში გაატარა ეს პერიოდი თავის ოთხ მეგობართან ერთად. არაფერიც არ მომხდარა. ერთია კარგად ვარ. თავისუფალი ვარ. მურჩა რა დანარჩენზე საუბარი არ მინდა. ანუ ქართულად საუბრობდნენ თუ არა ისინი? Ну, რაფერს ნუ შემეკითხებით, არაფერზე საუბარი არ მსურს. სპეცოპერაციის დეტალებზე ინფორმაციას არც ახალგაზრდების ოჯახის წევრები ფლობენ. ამბობენ მხოლოდ იმას, რომ ბიჭები შინ უვნებლები დაბრუნდნენ. არ მქონია შეხვედრა ნორმალურად, როგორც დედას რა, ესე დაიბანა, დაწვა იმ ღამეს რა, საათიც აი გინდაიჯერებ, საათი არ მახსოვს, რომ ეს საათი მოიყვეს. Სუ გავითიშე, ხმარო გავიგე იმისა, სუმთლად გავითიშე. არაფერი არ ვიცი, ან გამტაცებელი როგორ ლაპარაკობდა, ან რა იყო, ან რო შევეკითხო რაღაცას, ან ქართველი იყო, რამე უცხო შეხედულება ჰქონდა, აი გეფცები, არ მქონია შეხება და. ერთი საუბრობდა აქცენტით. ქართულად, ხო? კონტაქტურდა ამათთან. აჰა. ისევ კარგად ექცეოდნენ, ხო ზოგადად? ყველა როგორც ტყვე შეეფერება ნორმალურად. ზეწოლა იყო, ცემას ადგილი არ ქონია. აჰა. ანუ უბრალოდ საზღვრამდე გამოყვევითო, როგორც ხო, მაგ პირობით წავყვანით. და მე უკან დაბრუნდებითო. ხო, მაგათ. სპეცოპერაციიდან მესამე დღეს სოფელ ლაფანყურშის სიმშვიდი არც მძიმე ტექნიკის გადაადგილება შეინიშნება და არც როლის ხმა ისმის, თუმცა შინაგან საქმე და სამინისტროს ინფორმაციით სპეცოპერაცია გრძელდება. სოფელში სიწყნარია, გუშინდელ მოღავემაც შვიდა და წყნარა ჩაიარა, დღესაც ხედავთ რომ ჩვეულებრივ გრძელდება ცხოვრება. ტრანსპორტი მოძრაობს, ხალხი მიდის თავიანთ საქმეზე, უკან ბრუნდება და მეტიც მე მინდა გითხრათ რომ ამ მდგომარეობის გამო რაც შეიქმნა ჩვენს ხეობაში, კი არ გავიდა ხალხი სოფლიდან პირიქით, ვინ ცხოვრობდა ქალაქში, ვინ ცხოვრობდა მეზობელ რაიონებში, სულ ყველა დაბრუნდა სოფელში. სპეცოპერაცია ლაფანყურში 28 აგვისტოს დაიწყო. სპეცოპერაციის დროს შინაგან საქმე და სამინისტროს ორი და თავდაცვის სამინისტროს ერთი თანამშრომელი დაიღუპა.